ჩვენ ვართ მესტიის კულტურის და ხელოვნების ცენტრის ვერანდაზე. აი თქვენ რომ აქ დადგებით, პირველი სიტყვა რა მოგივა თავში? მთის გარდა შეიძლება რომ აქ რამე სიტყვა წამოგცდეთ, როცა უკან დგას ჩემს უკან დედოფალი თეთნულდი, ცოტა მოშორებით დგას მისი მეუღლე უშბა და სხვა აზრი აი ამ ტერასაზე არ შეიძლება დაგბადებოდა, რომ აქ უნდა გაკეთებულიყო მესტიის მოკლე მეტრაჟი და მთის თემატიკის ფესტივალი. ეს იყო აუცილებელი. და აი გეგიფალიანთან ერთად აი აქ საუბრისას დაიბადა ეს იდეა, რომ მოდი გავაკეთოთ ასეთი ფესტივალი. და შარშან პანდემიის მერე 15 სექტემბერს პირველივე, როგორც კი მოიხსნა რეგულაციები, ამეზოში გაიშალა სვანეთში პირველი წითელი ხალიჩა. ეს არის მოკლედ ეს ისტორია და არამოკლედ არის ის, რომ აუცილებელი იყო ნდობა. საერთაშორისო ხალხის, ვისაც მოვიწვევდით ჟიურის წევრებად, ასევე მთავრობის, რომლებიც დააფინანსებდნენ სპონსორების და პირველი მადლობა, ვისაც მინდა უთხრა, ეს არის მესტიის მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ პირველი ნდობა იყო მათგან. მე არა ვარ სვანი, მე არ ვიყავი აქ ცნობილი ადამიანი და ის ნდობა, რომელიც მათ მე მომცეს და როგორც ისინი გვერდში დამიდგნენ, იყო მართლა გასაოცარი ჩემთვის და პირველი მადლობა მინდა გაუშვა მათკენ. დანარჩენი იყო მერე სხვადასხვა ნაბიჯები, რომლის გარეშეც ვერ გავაკეთებდით ამ ფესტივალს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი პირველს მოყვა მეორე, მეორეს მოყვება მესამე და მე იმედი მაქვს, რომ ასე გაგრძელდება 1000 წელი. პირველი რაც მინდა ვთქვა არის ალბათ ის, რომ ძალიან მიხარი ამ ჯადოსნურ ადგილას რო ვიმყოფებით ახლა ყველა. ზოგადად კულტურა განსაზღვრავს ძალიან ბევრ რამეს. ქვეყნის განვითარებას, ცნობადობას, თაობების განათლებას და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ის რაც ახლა გჭირს, ხო, საქართველოში, ეს არის რომ ყველაფერი ხდება ერთ წერტილში რეალურად. მაგრამ ხელოვნება და კულტურა, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის განვითარებას, უნდა მოიცვას მთელი ქვეყანა. ამის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი მაგალითია ახლა სადაც ვიმყოფებით მესტიაში, სადაც ტარდება სამთო ფილმების და სამთო და სპორტული ფილმების საერთაშორისო კინოფესტივალი. ეს არის წელს უკვე მეორე ფესტივალი. ვფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი წამოწყება. არა მარტო კულტურის თუ კინემატოგრაფის მხრივ, არამედ ზოგადად ქვეყნის განვითარების მიმართულებით, იმიტომ რომ თუ რეგიონებმა არ აიღეს თავის თავზე ეს განვითარების თავის წილი ქვეყნის კულტურამ, ხელოვნებამ, სხვანაირად ქვეყანა ვერ განვითარდება. მე მაგალითად ვისურვებდი, რომ ნებისმიერ თითოეულ რეგიონში ყოფილიყო მსგავსი ღონისძიება, კინოფესტივალი. განსაკუთრებით კინოფესტივალი რატო ახლა? კინო არის ხელოვნების ის დარგი, რომელიც არის უმოკლესი მანძილი აუდიტორიამდე, ხო? ასეთი ეფექტი ფაქტობრივად, როგორც კინოს აქვს, რომ მიიტანოს მესიჯი ადგილამდე, ფაქტობრივად არც ერთ ხელოვნების არც ერთ დარგს არ აქვს. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ეს ძალიან კარგად გავგვეგო ჩვენს ქვეყანაში და დავხმარებოდით სწორედ იმ ამ ტიპის ღონისძიებებს, იმ კინოფესტივალებს, რომლებიც დღეს რეგიონში და არა მაინც და მაინც დედაქალაქში არიან, იმიტომ რომ რეგიონებს ჭირდებათ დღეს ეს დახმარება, რომ თითოეული რეგიონი განვითარდეს, იმიტომ რომ ახლა ნახეთ რამ ხელა ეფექტი აქვს ამას, ხო? მსგავს ღონისძიებას. აქ მოდიან უცხოელი სტუმრები, აქ მოდის ახალგაზრდობა, აქ ხდება აზრთა გაცვლა, გამოცვლა, აქ ხდება კომუნიკაცია, ცნობადობა, ძალიან სწრაფად გადის ქვეყნის გარეთ და მიდის იმ ადგილამდე, სადაც უნდა მივიდეს. ამის შესანიშნავი მაგალითია
ბათუმის კინოფესტივალი, რომელსაც მე უსურვებდი გაძლიერებას, ვისურვებდი, რომ მეტად გაეგოთ მაგალითად ბათუმის ფესტივალის მნიშვნელობა ქვეყნისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის და ვთხოვდა ჩვენს იმ ადამიანებს, ვინც გადაწყვეტილებს ღებულობს, რომ ამ მიმართულებით ცოტა მეტი ძალისხმევა და მეტი დახმარება საჭირო. პატარა ფესტივალი ძალიან დიდი სტუმრებით და კიდევ უფრო დიდი ჟიურის წევრებით და დიდი მადლობა ყველა სახმობძანებისთვის. არ იყო ადვილი ასეთი შორიგზიდან ჩამოსვლა და ასე შორგზაზე ამოსვლა კიდევ მესტიაში. ამისთვის დიდი მადლობა. ისტორია ამ ფესტივალის საინტერესოა ძალიან, ვინაიდან დაახლოებით 4 წლის წინ აქ ამოდის ფესტივალის ამჟამინდელი დირექტორი ხათუნა ხუნდაძე, ნახულობს ამ სივრცეს, ამ სამყაროს და პირველი რაც მოსდის გონებაში, ეს არის რატომ არ უნდა იყოს აქ რაღაც განსაკუთრებული, თუნდაც მაგალითად ფესტივალი და გეგიფალიანსა და ხათუნას ხუნდაძის შორის გამართა ასე ვთქვათ პირველი ამ იდეის განხილვა, რომ შესაძლებელი იყო მართლაც დაფუძნებულიყო რაღაც არაჩვეულებრივი ამ კუთხისთვის შესაფერისი ფესტივალი და მართლაც აი გაჩნდა ესეთი მესტიის მოკლე მეტრაჟიანი და მთის ფილმების საერთაშორისო ფესტივალი. ახლა მთის ფილმებს რომ მოახსენებთ, მთის ფილმები ეს იყო სწორედ ის თემა, რომელიც მართლაც საინტერესო იყო ორივესთვის, იმიტომ რომ ეს არის მთა, ეს არის 1500 მეტრი ზღვის დონიდან და ჩვენს უკან მთებია. მთელი საქართველო მთებშია გახვეული და ამ დროს არ ქონდა ფესტივალი მთის თემატიკაზე. რაც მართლაც მნიშვნელოვანია, ალბათ დამეთანხმებით, და სწორედ ამ ფესტივალზე წარმოდგენილი ფილმების უმრავლესობა არის მთის თემატიკაზე არსებული ფილმები, რომელიც მართლაც იპყრობს მაყურებლის ყურადღებას, იმიტომ რომ როგორც ქართველები, ისე უცხოელები ამ თემაზე გადაღებული ფილმებით წარსდგებიან ფესტივალზე, მონაწილეობას ღებულობენ კონკურსში და შემდეგ რა თქმა უნდა ჯილდოვდებიან კიდევაც. არის პრიზები არაჩვეულებრივი, ძალიან საინტერესო დიზაინით გაკეთებული, რომელიც რა თქმა უნდა ეხება მესტიას, ეხება კოშკებს და პირდაპირ კავშირი აქვს აქაურ ლეგენდასთან, მიხეილ ხერგიანთან. 64 წელი ყოველას ახსოვს ყოველა ქართველს და თელმა სოფლიომ გაიგო რომ უშბის უძლიერესი უშბის სარკეწოდებული 400 მეტრიანი კედელი ხუთეულმა მიხეილ ხერგიანის თამადობით რა თქმა უნდა ფილმია ჯოკია გუგავაზე და ჯოკია გუგავაზე შედიოდა ხუთეულში და ოქროს ასოებით ჩაიწერა და ოქროს ბიჭები შეკუნდა მთელი მსოფლიო რო ალაპარაკეს და მთელი იმხელა ტრიუმფი და იმხელა ის კონდა თამადობით გზა გავლილიო, მე მინდა რომ ჩვენ ახალგაზრდობა, ჩვენ მომალთაობამ შეხედონ ამ ბუმბერას ადამიანებს, გაიხსენონ, რომ ამ ათკვალს გაყვენ მერე და ამ გზაზე იარონ. რა თქმა უნდა, ფილმი პირადად ეძღვნება ჯოკია გუგავას, რომელიც იყო მართლაერთედი უძლიერესი მთამსვლელი, მეგობარი მიხეილ ხერგიანის თანამეწყვილე, ერთად იყვნენ ყველა მწერვალები ერთად აქ დაპყრობილი და მიტომ ეს იყო ძალიან ძალიან დიდი ლოტბარი.
მოკლე მეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი ლაგუშედა. გადაცემა თეთრ კვადრატში. Thank you.